Arizonის უნივერსიტეტში ადამიანებს მოუწოდებენ ჩამოტვირთონ პროგრამა COVID Watch, რომელიც უნივერსიტეტში შეიქმნა და მათ საშუალებას აძლევს გაიგონ, თუ ჰქონდათ შეხება ვინმესთან, ვისაც კორონავირუსის ტესტმა დადებითი შედეგი უჩვენა. Ამასთან ერთად პროგრამა ასეთი შეხების შედეგად პიროვნების ინფიცირების რისკის დადგენას ეხმარება და ჯანდაცვის მუშაკებს აძლევს მნიშვნელოვან ინფორმაციას იმისთვის, რომ ყოველ ცალკეულ შემთხვევაში შესაბამისი რჩევები გასცენ. Joyce Schroeder, molekulური და უჯრედოვანი ბიოლოგიის პროფესორი, უნივერსიტეტში ამ პროგრამაზე მუშაობას უძღვება. The campus itself has the ability now to თავად სასწავლო კორპუსს აქვს შესაძლებლობა, რომ შეხების შეტყობინების დონე დააწესოს და ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ თუ გსურს ნამდვილად მგრძნობი არ ვიყოთ და შეხების უმცირესი პოტენციალიც კი დავაფიქსიროთ, შეგვიძლია პროგრამა ისე ავაწყოთ, რომ ვინმეს უმცირესი შეხების შესახებაც შევატყობინოთ. შეგვიძლია საპირისპირო მიმართულებით წავიდეთ და ადამიანებს შევატყობინოთ, როცა აბსოლუტურად ეჭვგარეშე ვინმესთან ძლიერი შეხება ჰქონდათ. Tel ქვეყანაში ოფიციალური პირები COVID-თან საბრძოლველად ასეთ პროგრამებს მიმართავენ. იყენებენ ტექნოლოგიას იმის გასარკვევად, თუ ვირუსთან შეხებაში მოსულ ადამიანებს ამის შესახებ როდის შეატყობინონ და შემდგომი ნაბიჯების შესახებ რა ურჩიონ. ამბობს ჯეფრი ჰანი, ჯონს ჰოპკინსის ბერმანის ბიოეთიკის ინსტიტუტის დირექტორი. There's a little bit of laboratory. შტატებში ცოტაოდენი ლაბორატორიული კვლევა მიმდინარეობს, ასე რომ არიზონას რაღაცის გაკეთება შეუძლია. ვირჯინიას სხვა რამის გაკეთება შეუძლია. და ჩვენ ვისწავლით. შეიძლება პანდემიისთვის რაც გჭირდება, ყველაფერი ვერც ვისწავლოთ. ამჟამად ვირუსთან შეხების შემთხვევაში ჯანდაცვის სტანდარტული რჩევა 14 დღის განმავლობაში შინ დარჩეთ. მაგრამ სამირ ჰალაი, COVID Watch-ის თანადამფუძნებელი ამბობს, რომ ამ პროგრამის მსგავსი ტექნოლოგია ჯანდაცვის მუშაკებს საშუალებას აძლევს ადამიანებს მათზე მორგებული ინდივიდუალური რჩევები მისცენ. საკარანტინო რეკომენდაციებს ინდივიდუალური წესით ვირუსთან შეხების კონკრეტულ ისტორიაზე დააყნომით გავცემთ. ახლა ასევე ვამატებთ პერსონალიზაციას, თქვენი კონკრეტული რისკის პროფილის გათვალისწინებით. თქვენი ასაკი უკვე არსებული ჯანმრთელობის პრობლემები და მსგავსი რამ. ეს არის ზოგიერთი რამ, რომლის გამოყენებაც უფრო ინდივიდუალური რეკომენდაციების გასაცემად შეგვიძლია. უფრო მეტ ნიუანსს უნდა მივაქციოთ ყურადღება, როდესაც ადამიანებს რჩევებს ვაძლევთ. ჰალაი თქვა, რომ პროგრამას თემის კონკრეტული საჭიროების შესაბამისად მუშაობა შეუძლია. ქალაქს, რომელსაც სულ რამდენიმე შემთხვევა აქვს, შეიძლება შეხებაში მოსული ყველა ადამიანის შეტყობინება და კარანტინში მოთავსება სურდეს. ქალაქს, სადაც ინფექციის დიდი აფეთქებაა, შეიძლება ამის საშუალება არ ჰქონდეს და პროგრამას ყველაზე მეტი რისკის წინაშე მდგომი ადამიანების შეტყობინება დაავალოს. მაგრამ პირველი ნაბიჯი პროგრამის ჩამოტვირთვაა. ფიქრობ, კონფიდენციალურობის შესახებ კითხვები მქონდა. დარწმუნებული არ ვიყავი საკუთარ თავზე რამდენ ინფორმაციას გავცემდი. წავიკითხე მის შესახებ და გულწრფელად გეტყვით, კარგი შთაბეჭდილება დატოვა. ფიქრობ, მათ ბევრი იმუშავეს, რათა კონფიდენციალობის საკითხები თავიდან აეცილებინათ. უნივერსიტეტის ოფიციალური პირები ვირუსის წინააღმდეგ რბოლაში არიან ჩართულნი და იმედოვნებენ, რომ პროგრამა მათ დაეხმარება ადამიანები უსაფრთხოდ იყვნენ და სასწავლო კორპუსი არ დაიკეტოს.